სრული ანშლაგით დასრულდა საოკუპაციო ხაზთან გორის მუნიციპალიტეტის სოფელ მეჯურისხევში ანსამბლ ნართების კონცერტი. ხალხური სიმღერისა და ცეკვის აკადემიურმა ანსამბლმა ადგილობრივ მსმენელებს კარგად ნაცნობი ნომრები და ახალი რეპერტუარი წარუდგინა. ორგანიზატორების განცხადებით, ღონისძიება ქართულ-ოსური ურთიერთობების აღდგენასა და გაღრმავებას უწყობს ხელს, რაც მათი განცხადებით განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია. ქართულ-ოსური ანსამბლი ნართების კონცერტი საოკუპაციო ხაზთან საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტროს ინიციატივით ჩატარდა და მასზე დასწრების შესაძლებლობა ნებისმიერ მსურველს ჰქონდა. ჩვენი პროგრამა არის ქართულ-ოსური პროგრამა და ხალხი ძალიან აქტივანებული დარჩა. ეს არ არის პირველი კონცერტი. კიდევ მინდა რომ კულტურის სამინისტროს დიდი მადლობა გადაუხადო. წინა კვირას ვიყავით ტყიავში და მეორე წელია დადივართ ქორჩი, დიჩი და აქედან დიდ მოკითხვას გადავცემ ყველა მოსახლეობას ამ სოფლებისას. ორმაგად დიდ ბედნიერება არის ეს ადგილებს ჩატარება კონცერტების, რადგან აქედან დიდი მოკითხვა, დიდი სიყვარული და მონატრება გადავცეთ ჩვენს მოძმე ოსებს, ქართველებს და ასე შემდეგ. ვისურვებდი ასეთი ხელოვნებით, ცეკვით და სიმღერით დაბრუნებულიყავით ჩვენს ტერიტორიებზე. კარგი პედაგოგები ყავს, ძალიან კარგი ჯგუფი ყავს სიმღერისა და ცეკვისიც, ძალიან ბევრი ახლო ისკავიცანი მეგობარი დიდი ჩემთვის და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ამასავში ყოფნა. როგორც მოგეხსენება, ჩვენი სკოლა მდებარეობს კონფლიქტის ზონაში, გამყოფი ხაზის სანაპიროს. მსგავსი კონცერტებისაგან ჩვენი მოსახლეობაც და ასევე მოსწავლეებიც არ ვართ განებივრებული. დღეს იყო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, გარდა იმისა, რომ მოსწავლეებმა ისე ამოვნეს ქართული ცეკვებით, ასევე წარმოდგენილი იყო ოსური ცეკვა. ამას ჩვენი რეგიონისთვის, ჩვენი სოფლისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს.